Შობადობა რომ მცირდება და ოჯახები რომ ინგრევა, ეს არის პრობლემა. Უმუშევრობა პრობლემა, შემოსავალი რომ არ აქვს ხალხს, ეს არის პრობლემა. აი ასე პასუხობს ველოს ლიდერი მამუკა ხაზარაძე უცნობის პოპულისტურ და ჰომოფობიურ ნაბიჯად შეფასებულ ინიციატივას, ეგრეთ წოდებულ ლგბტ პროპაგანდაზე. ინიციატივა საერთაშორისო ორგანიზაციების მსგავსად წინასაარჩევნო ნაბიჯად ფასდება ოპონენტებშიც. Პარტიების შეფასებით პოპულისტური ნაბიჯით ხელისუფლება ცდილობს გადაფაროს რეალური პრობლემები: ბავშვთა შიმშილობა, მასობრივი ემიგრაცია. LGBT propaganda, ACS-ებს და ამკვიდრებს ქართული ოცნება, ქართული ოცნების ლიდერშიპი, ეს არის თემა, რომელიც მათ ძალიან აწუხებთ და ჯობია რომ თამაუთი გააკეთონ და თქვან რა არის ესე თქვათ რა არის და შობადობა რომ ცირდება და ოჯახები რომ ინგრევა და ოჯახებს და შვილებსო Skype-ით ზდიან ჩვენი თანამოქალაქეები, რომლებიც უცხოეთში არიან ემიგრაციაში, აი ეს არის პრობლემა. უმუშევრობა რო არის, ეს არის პრობლემა. შემოსავალი რო არა, ხალხს ეს არის პრობლემა. ბუნებრივია, ანტიდასალური პროპაგანდის გავრცობა ხდება მათ შორის მანიპულაციური თემებით და LGBTQ-ის პროპაგანდის გააქტიურებით, რომელსაც ააქტიურებს რეალურად მომკამდინარეთ და ქართული უცნობი და სხვა არავი. აი ამ მანიპულაციური გზებით ისინი ებრძვიან საქართველოს ევროპულ მომავალს და მანიპულაციური გზებით ისინი აპირებენ შენობში გამარჯვებას მაშინ როდესაც უამრავი პრობლემა არის ბავშვებისთვის სიღარიბის და შიმშილის ზღვარზე ყოფი სკოლის მოწაფეების უდესი რაოდენობა რომელსაც არაფერი არ შესთავაზა ქართულ მოსემას ჩვენ ამ კარხებში ჩავერთობთ და არ მეცობთ საშუალებას ქართულ ოცნებას რომ ბავშვები გამოიყენოს საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის, იმიტომ რომ პროპაგანდა რა თქმა უნდა არის ცუდი, ბავშვებზე მიმართული პროპაგანდა არის კატეგორიულად მიუღებელი, ეს ამაში ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი მშობელი ამ წინადადებას მე მგონი კითხვის შეშოს ვერ დააყენებს, ეს ესეა, მაგრამ ქართულ უცნებას ეს პრობლემა, რომელიც არ არის ახალი, ეხლა გაახსენდა, როდესაც არჩევნებია მოახლოებული.